ერთ წელზე მეტი გავიდა მას შემდეგ, რაც ეკონომიკის სამინისტროს გადაწყვეტილებით ქვეყანაში ინდუსტრიული განვითარების ჯგუფი დაარსდა. საქმიანდილის გუნდი დაინტერესდა, რა შედეგები აქვს ჯგუფს ამჟამად და როგორია ექსპერტების შეფასება. თათია ჩაფიჩაძე შემოგვიერთ და დეტალებს. თათია, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ახალი დარგების, ახალი პროდუქტების და შესაბამისად ახალი ბაზრების განვითარება. ეს იყო ის ძირითადი მიზეზი, რის გამოც 2014 წლის ოქტომბერში ეკონომიკის იმჟამინდელი მინისტრის გიორგი კვირიკაშვილის ინიციატივით სამინისტროში ინდუსტრიული განვითარების ჯგუფი შეიქმნა. დაარსებიდან 15 თვიანი მუშაობის შემდეგ 12-კაციან ჯგუფს 20-მდე დაწერილი პროექტი აქვს. მათი ნახევრით კი ინვესტორები უკვე დაინტერესდნენ. ჯგუფის ხელმძღვანელის ლევან კვერნაძის ინფორმაციით, 10-მდე პროექტი დასრულების სტადიაშია. მაგალითისთვის, მარტში ეგეგმება სამკერვალო საწარმოს გახსნა, ასევე სრულდება კერამიკული ქვის გადამამუშავებელი საწარმოს აღჭურვის პროცესიც. უმსხვილეს პროექტებს შორის სახელდება რძის გადამამუშავებელი საწარმოს შექმნაც, რომლითაც მათი პროექტის შემუშავების შემდეგ იტალიური კომპანია დაინტერესდა. კვერნაძის ინფორმაციით, მისი საინვესტიციო ღირებულება 14 მილიონი დოლარით განისაზღვრება. თუმცა დამატებითი დეტალები ამ დროისთვის არ კონკრეტდება. კვერნაძე აცხადებს, რომ ჯგუფის მუშაობის მთავარი მიზანი პოტენციური დარგების განვითარება და ინვესტორებისთვის პერსპექტიული დარგების შეთავაზება. ნებისმიერ დარგში საინტერესოა, რომ ჩვენ შევქმნათ ჭყალებში სათამაშო მოედანი, სადაც მივცემთ ამ დარგში მოთამაშეებს თამაშის საშუალებას. სახელმწიფომ რაღაცა უნდა გააკეთოს და ეს უნდა იყოს დადებითი იმპულსები, დადებითი მესიჯები ნებისმიერ სფეროში, დახმარება ბიზნესისთვის, ეს იქნება ტექნიკური დახმარება, მეგულისმო კრედიტის სუბსიდირება, ერთლარიანი სახელმწიფო პროგრამა, სახელმწიფო ფონდებთან ურთიერთობა და ასევე ეს უნდა იყოს რაღაცა გამზადებული პროექტების მომზადება, რომელსაც შემდეგ ბიზნესი დახვეწავს და რა თქმა უნდა ბიზნესი თვითონ აიღებს იმ კომერციულ რისკებს. სახელმწიფო ვერ აიღებს მათ ნაცვლად კომერციულ რისკებს. აღსანიშნავია, რომ ინდუსტრიული ჯგუფი სამინისტროს ბიუჯეტიდან ფინანსდება. ასევე სახელმწიფოს ხარჯებით ფინანსდება ის კვლევები, რომელიც კონკრეტული პროექტის შემუშავებამდე ტარდება. მისი ღირებულება კი საშუალოდ 5000 ლარამდე მერყეობს. მიუხედავად დანახარჯებისა, კვერნაძე მიიჩნევს, რომ ჯგუფს ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში დიდი წვლილი შეაქვს. ჩემი ღრმარწმენით და იმ ხედვით, რომელსაც ჰქვია ინდუსტრიული განვითარების პოლიტიკა და რომელიც ადაპტირებულია მრავალ ქვეყანაში, მე ვფიქრობ, რომ ამან ეკონომიკის განვითარება უნდა მოიტანოს საქართველოში და არა მარტო ზოგადად განვითარება. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ვართ იმ ზღვართან, თუ ასე ამ მიმართულებით ჩვენ მუშაობას გავაგრძელებთ და აქტიურად ჩავთავთ და უფრო მეტად ჩავთავთ ბიზნესს, ჩვენ ეკონომიკის ნახტომისებური განვითარება შეგვიძლია გამოვიწიოთ ქვეყანაში. კონკრეტულ სექტორებში კონკრეტული პროექტების შემუშავების ხარჯზე ინვესტორების დაინტერესების იდეა მისაღებია ბიზნეს საკონსულტაციო კომპანია ბიდიოსთვის. თუმცა, როგორც ზურაბ ლალაზეშვილი აცხადებს, მსგავსი პროექტების განხორციელების დროს აუცილებელია სახელმწიფო ზუსტად კონდეს განსაზღვრული რისკები და უკუგება, რაც მისმა არასწორმა მუშაობამ შეიძლება გამოიწვიოს. ბიდიოს მართველი პარტნიორის ინფორმაციით, ბიზნეს კვლევის ჩატარების მინიმალური ღირებულება დაახლოებით 20000 დოლარის ფარგლებში მერყეობს. შესაბამისად, ამ მიმართულებით სახელმწიფოს მიერ გაწეული ხარჯები პროექტის სიზუსტესთან დაკავშირებით გარკვეულ ეჭვებს ბადებს. იდეა ის, რომ სახელმწიფოს ჰქონდეს განსაზღვრული, თუ რა სექტორებია კარგი, რომელი ინდუსტრიები, რომელი კერძო ბიზნესი და შესთავაზოს კონკრეტულ ინვესტორს შემდგომ წინადადება, ეს იდეა მისაღებია ზოგადად. თავი არის განისაზღვროს ხომ არ უღის სახელმწიფოს ეს ნაცვლად იმისას, ეს ჯგუფი ყავდეს მუდმივ მოქმედი, გამოიკვეთოს ინდუსტრიები და ასევე ტენდერზე იყოს გამოტანილი, ვინაიდან ეს შემთხვევაში არის ხოლმე საკმაოდ დანახარჯის ვასერის უფრო იაფიჭდება, რომ შეისყიდო ამნაირ ტიპის მომსახურება, ვიდრე მუდმივად ყავდეს თანამშრომლები. ინდუსტრიული ბაზრის დივერსიფიკაციის პროცესს და ამ კუთხით ბიზნესისათვის კონკრეტული პროექტების შეთავაზებას დადებითად აფასებენ ISET-იშიც. თუმცა, როგორც კვლევითი ინსტიტუტში აცხადებენ, მთავარი კითხვები, რაც საქართველოს ინდუსტრიული განვითარების ჯგუფის შემთხვევაში ჩნდება, მისი განხორციელების სიზუსტეს უკავშირდება. მაია გრიგოლიას კითხვები აქვს ასევე საკითხების სელექციასთან დაკავშირებითაც. პრაქტიკა აჩვენებს იმას და კვლევები ადასტურებს, რომ ძალიან ცოტა ქვეყანაში თუ დაიდო რეალური შედეგი, ღირებული შედეგი მსგავსი პოლიტიკის განხორციელების და არაეფექტურია ის ხარჯი, რომელიც შეიძლება მთავრობამ გაძიოს. უკეთესი არის და უპრიანი არის, რომ პოლიტიკა, ზოგადი პოლიტიკა, ეკონომიკური პოლიტიკა მიმართული იყოს ზოგადი შემოსავლიანობის ზრდისკენ, ისეთი, რომელიც არა კონკრეტულ სექტორს ან კონკრეტულ ბიზნესს ახება, არამედ მრავალსექტორიანია და მთლიანად ეკონომიკას ახება. ეს არის მაკროეკონომიკური სტაბილურობა, ფინანსური სექტორის სტაბილურობა, როგორც არის გაცვლითი კურსის და ინფლაციის სტაბილურობა და არა მარტო. უფრო
დეტალურად იმაზე საუბარი, თუ რა მოგება მიიღო ეკონომიკამ ამ ჯგუფის დაარსებით, ალბათ უკვე მოგვიანებით კონკრეტული საწარმოების გახსნის შემდეგ შეგვეძლება. როგორც ყველა სხვა დანარჩენი მნიშვნელოვანი პროექტების მსვლელობის პროცესს, ჩვენი გუნდი თვალს ამ საკითხსაც მიადევნებს. დიდი მადლობა თათიას საინტერესო ინფორმაციისთვის. Ბატონო, მადლობა თათიას. ჩვენ რეკლამაზე უნდა გავიდეთ, რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით საინტერესო თემებით, დროებით. დროებით. აგველოდეთ. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, გადაცემის პირველ ნაწილში. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ინდუსტრიული განვითარების ჯგუფზე, რომლის შესახებაც ეკონომიკის სამინისტრომ ჯერ კიდევ ერთი წლის წინ დაანონსა ეს ჯგუფი დაარსდა. მაშინდელი ეკონომიკის მინისტრი გიორგი კურიკაშვილი იმედოვნებდა, რომ ჯგუფი განვითარების პოტენციალის მქონე დარგების აღმოჩენაზე იმუშავებდა. კერამიკული ფილების და ეთერზეთების საქართველოში წარმოებაც დაანონსდა, ასევე საუბარი იყო სამკერვალო და ტექსტილის წარმოებაზე. ამის შესახებ ბიზნეს კონტაქტის ეთერში ლევან კვერნაძე ვისაუბრა. რა თქმა უნდა, ძალიან კარგია პირდაპირი უცხოური ინვესტიციები, მაგრამ თუ ჩვენ ყველა სფეროში შევქმნით ბჭყალებში სათამაშო მოედანს, მაშინ მე გარწმუნებთ, რომ ინვესტიციებს ჩვენ აღარ დავიწყებთ ზებნას გარედან. თუ ამ ჯაჭვში ჩვენ ყველა რგოლს მივცემთ ბიზნეს ერთეულის ფუნქციას, იმ რგოლებში, სადაც რომელიც სუსტია ბიზნესისათვის, სახელმწიფო ჩაერევა, რა თქმა უნდა, ეს არ იქნება სახელმწიფოს საწარმოების შექმნა. რა თქმა უნდა, ეს არის უფრო მეტი, აი პრაქტიკის თვალსაზრისით მინდა გითხოთ, ეხლა მაყურებელმაც რომ კარგად გაიგოს. აი მთლიანობაში მე მაინტერესებს, უკვე დაინტერესდნენ თუ არა კონკრეტული ინვესტორები, ეხლა თქვენ ბძანეთ შესავალში, რომ მაგალითად ეს მეზობელი ქვეყნები გაცილებით უფრო დიდ პოტენციალს ფლობენ, თუნდაც აი კერამიკის მიმართულებით, ექსპორტის თვალსაზრისით. აი მთლიანობაში ეხლა ჩვენ რა პოტენციალი გვაქვს? გეტყვით, მოგახსენებთ, ჩვენ ეს მოსაპირკეთებელი ბუნებრივი ქვების დარგი დაყოფილი გვაქვს კონკრეტულ პროექტებად და ჩვენ არ მუშაობთ ზოგადად დარგის განვითარებაზე. ჩვენ ჩავდივართ კონკრეტულ პროექტებში, ჩვენ ჩავდივართ კონკრეტული პროექტების ბიზნეს გეგმებში და ვიწვევთ დაინტერესებულ ბიზნეს, დაინტერესებულ ინვესტორებს. უბრალოდ მე მინდოდა ყურადღება მიმექცია იმ ფაქტისთვის, რომ ყველაზე მეტი დამატებითი ღირებულება იქმნება გადამამუშავებელ მრეწველობაში. სწორედ ამიტომ იყო ძალიან აქტუალური ერთი გადამამუშავებელი ქარხნის გახსნა და მე მოგახსენებთ, რომ ძალიან მალე იქნება დაანონსებული ამ ქარხნის გახსნა. ალბათ ეს იქნება თებერვლის თვეში, ყველაზე გვიან მარტის თვეში და აქედან გამომდინარე, რომ უკვე დამატებითი ღირებულების შექმნას ჩვენ ადგილობრივი რესურსით დავიწყებთ და გავალთ უცხოურ ბაზრებზე. შორის ასანთის საწარმო ძალიან საინტერესოა. ჩვენთან მოვიდა დაინტერესებული ბიზნესმენი, რომელმაც გთხოვა, რომ დავხმარებოდით ამ საწარმოს შექმნაში და რატომღაც მოხდა, რომ ძალიან დიდი საზოგადოებრივი ყურადღება მიიქცია ასანთის საწარმოს. მე გარწმუნებთ, რომ ეს არ იყო ჩვენი მიზანი, რომ მაინც და მაინც ასანთი გვეწარმოებინა საქართველოს. ჩვენი მიზანია ისევ და ისევ მოგახსენებთ ეკონომიკის დივერსიფიკაცია